საქართველოს პროკურატურამ ჯგუფურად ყველობის მცდელობის ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალის ჯგუფურად მარცხწინააღმდეგო შეძენის შენახვის ტარების ასევე საზღვის უკანონო კვეთის ფაქტზე ორკვის ბრალდება წარუდგინა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით არაკიშვილის ქუჩაზე მომხდარი დანაშაულის ფაქტი გაცნილია. საქმეზე მოპოვებული მტკიცებულებები დადგინდა, რომ 27 მაისს არაკიშვილისა და ფალიაშვილის ქუჩების კვეთაზე ბრალდებულებმა ჯგუფურად გაზრახ მოკვლის მიზნით ცეცასრული იარაღიდან რამდენჯერმე გასროლის შედეგად ერთ პირს მრავლობითი დაზიანებები მიაყენეს. ბრალდებულების მიერ ჩადენილმა ქმედებამ ასევე საფრთხე შეუქმნა ადგილზე მყოფ პირებს, მათ შორის ერთ-ერთმა ფეხის არეში დაზიანება მიიღო. გამოძიებით ასევე დადგენილია, რომ ბრალდებულებმა უკანონოდ გადმოკვეთეს საქართველოს სახელმწიფო საზღვარი, მარცხწინააღმდეგოდ ჯგუფურად შეიძინეს ცეცასრული იარაღი და საბრძოლო მასალა, რასაც ასევე მარცხწინააღმდეგოდ ინახავდნენ მათ მიერ ნათირავებ ბინაში. სამართალდამცავებმა ორივე ბრალდებული 30 მაისს დააკავეს. მათ ბრალდება ჯგუფურად გაზრახ ყველობის მცდელობის, მარცხწინააღმდეგოდ ჯგუფურად ცეცასრული იარაღი და საბრძოლო მასალის შეძენა, შენახვა ტარების და საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონო გადაკვეთის ფაქტებზე წარედგინათ, რაც საჯარო სახე და ზომად 13-დან 17 წლამდე თავისუფლების საქმეთა სიტუაციებს. პროკურატურა ბრალდებულებისათვის საკუთი გონიძიების სახით პატიმრობის შეფარდების მოთხოვნით კანონით დადგენილ ვადაში თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართავს. შინაგან საქმეთა სამინისტრო სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიებას ინტენსიურად აგრძელებს, რომლის ფარგლებში შესწავლილი იქნება ბრალდებულების მიერ სხვა დანაშაულებრივ ფაქტებთან მათი შესაძლო შემხებლობა. ასევე აღსანიშნავია, რომ საქართველოს სამართალდამცავი ორგანოები სამართლებრივი თანამშრომლობის ფარგლებში აქტიურად თანამშრომლობენ სომხეთის შესაბამისი კომპეტენტური ორგანოების წინაშე ბრალდებულებისათვის მიერ სომხეთში დანაშაულის ჩადენის ფაქტთან დაკავშირებით.